გურია და გურიის ტელევიზია ვიცი რომ მზად არის იმისთვის რომ ჩაგვერთოს პირდაპირ ეთერში და აქვე გეტყვით ცირედით მოლოდინს გავაძლიერებ რომ გელოდება ძალიან საინტერესო რეპორტაჟი გურიის აგროტურიზმის პოტენციალის შესახებ რომელიც გაჯერებულია არაჩვეულებრივი ულამაზესი გურიის ხედებით. Თამთა დოლიძე მოამზადა ეს რეპორტაჟი და თამთა დოლიძე გვერთვება სტუდიაში. Თამთა გისმენთ. Მოგესალმები ნინა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ცხადია ჩვენს კოლეგებს. დიახ, ჩვენ დღევანდელი ეთერისთვის სპეციალურად მოამზადეთ სიღრმისეული რეპორტაჟი გურიაში ტურიზმის განვითარების შესახებ და ვეცადეთ რეალური სურათი გვეჩვენებინა თქვენთვის რა შესაძლებლობები, გამოწვევები და პრობლემები არსებობს ამ მიმართულებით გურიაში. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ ნახავთ ცხადია რეპორტაჟს და რეპორტაჟის შემდეგ უკვე გავესაუბრებით სტუმარს. ჩვენი დღევანდელი ეთერის სტუმარი გახლავთ ასოციაცია ჩაის გზის თავმჯდომარე ბატონი ალეკო მამაშვილი, რომელთან ერთადაც უფრო სიღრმისეულად განვიხილავთ ამ საკითხს. Თუმცა იქამდე ვიდრე უშუალოდ სტუმარს გავესაუბრებოდეთ, ვნახოთ ჩვენი რეპორტაჟი. ბოლო წლებია გურიის რეგიონში ტურიზმი ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ მიმართულებად იქცა. Ტურიზმზე როგორც ფინანსურად მომგებიან დარგზე იმედებს ამყარებს როგორც ხელისუფლება, ისე მოსახლეობა. Სამთო კურორტები და მათი წლის ყველა სეზონისთვის შესაფერისი პოტენციალი. Საზღვაო ზოლი, მაგნიტური სამკურნალო ქვიშით და არაერთი უკვე ცნობილი მწვანე სივრცე. გურიის რეგიონის ტურისტული პოტენციალი მართლაც სოლიდურად გამოიყურება. Მაგრამ მეორე საკითხია თუ რამდენად ხერხდება ამ პოტენციალის მოქალაქეების მატერიალურ მდგომარეობაზე ადეკვატური ასახვა. Ადამიანები, რომლებსაც რეგიონში საკუთარი ტურისტული ობიექტები აქვთ და ტურისტების ნაკადთან უშუალო შემხებლობაში არიან, ამბობენ, რომ გურიის ტურისტული პოტენციალი ძალიან დიდია. Აქაურობის მიმართ ტურისტების ინტერესი მზარდი, მაგრამ არსებობს არაერთი დამაპყრობლებელი პრობლემა. Ესეთი სერიოზული ტურისტული კომპანიები გურიას ჯერ არ იცნობენ. Პრობლემა არის დასარჩენი ადგილების სიმცირე, წყალმომარაგების სისტემა ქმნის მუდმივ პრობლემას გურიაში. Მით უმეტეს ცენტრალური სისტემა არ აქვს სოფლებში, კიდევ მოუწესრიგებელია საკანალიზაციო სისტემა. გზები მეტნაკლებად მოწესრიგებულია, მაგრამ არის საინტერესო ადგილები თამთა. ესეთი საინტერესო უბნები და ადგილები, სადაც დღემდე პრობლემა მისვლა და გადაადგილება. Ელემენტარულად საინფორმაციო ცენტრი არ გვაქვს, ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი გურიაში. Იგივე პრობლემაზე საუბრობს დები შღენტების პლანტაციის თანადამფუძნებელი ლანა შღენტი. Მისი თქმით, გურიის ტურისტული ლოკაციების მიმართ ინტერესი წლიდან წლამდე იზრდება, მაგრამ მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა პრობლემებს ქმნის. Წინა წლებთან შედარებით ბევრად მეტი არის მოთხოვნა ტურიზმზე გურიაში. Ხელს გვიწყობს მდებარეობა იმ კუთხით, რომ აი ზღვის და მთის კურორტების გახსნის შემდეგ ბევრად მეტი არის ტურისტების ნაკადი. თუმცა გარკვეულწილად რაღაცა პრობლემებიც გვაქვს ტურისტული მიმართულებით, ინფრასტრუქტურის მხრივ, აი გზის პრობლემა არის, წყლის პრობლემა არის და საკმაოდ მძიმე დგას ეს პრობლემა. Ადგილობრივ ხელისუფლებაში ტურიზმის მიმართ საკმაოდ ოპტიმისტურად არიან განწყობილი. Ყოველნი და მას პრიორიტეტულ მიმართულებათა შორის მოიაზრებენ. Მთავრობის მიერ განხორციელებულ პროექტებთან ერთად ტურიზმის განვითარებაში საკმაოდ სოლიდური წვლილი შეიტანა ევროკავშირმა და მარტო 2021-22 წლებში საპილოტე რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში გურიაში 3.5 მილიონი ლარის პროექტები უკვე განახორციელა. Ჩვენ გვაქვს უამრავი ტურისტული ლოკაცია, რომელსაც სხვადასხვა სეზონის განმავლობაში უამრავი ვიზიტორი სტუმრობს. ბოლო პერიოდში ევროკავშირი დაინტერესდა ჩვენი მუნიციპალიტეტის ტურისტული ლოკაციებით და მინდა ვახსენო საპილოტე რეგიონებით დაფინანსებული პროექტები. ეს არის პირველ რიგში ორაგვის ტურისტული ლოკაცია, ანუ სოფელ ორაგვეში უკვე მოწყობილია ცენტრალური გზა, ასევე მოეწყო საპიკნიკე და საპარკინგე ადგილი, ასევე მოწყობილია სველი წერტილი, ეხლა უკვე დამატებითი დაფინანსებითა იქნება მოპოვებული ევროკავშირის დაფინანსებით და კეთდება პირველი ზიპლაინი გურიაში, ასევე მოეწყობა ორაგვის დედათა მონასტრიდან ჯუმათის მამათა მონასტრამდე ველობილიკი, რომელიც სიგრძე იქნება 5 კილომეტრი და რომელიც ექსტრემალური ტურიზმის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ასევე ჩვენი მუნიციპალიტეტის
vizită barati da, se vedzahit holme, ceeni margaliti, e sikneva, ohetis eronului parc ida, icu, cu emosate strigebeli turistul locație, biu, cu emicuanilia, gruntovanigza, cansa cu trebuie mișnova smate, stratkva unda, municipalitate, sistema ro, eurocaușiris grante, bit, araerti proiecte finanțeva, municipalitate, ci, te ceeni municipalitate, da, mate, bit popularizația, și autoscop schelzda, ceeni municipalitate, economicul da, socialul ganui tareba. Trăși upru adrega horțilda eurocaușiris mir de a finanțebuli, sama samuzdatia ta si euroschire bulebis proiecte. Romlis parglepsit șeikmna gurist turismis ganutarebis strategiuli gegma. Da finanțda 35 mini proiecte. Da chatarda araerti festival de conferenția. Pirulat mohta, ჩვენ სინამდვილეში, რომ ევროკავშირმა პირდაპირ დააფინანსა ოზურგეთის მუნიციპალიტეტი, როგორც პარტნიორი კონტრაქტორი ორგანიზაცია, რომელმაც თავის კოალიციაში გაერთიანა ლანჩხუთის ჩოხატაურის მუნიციპალიტეტები, ასევე ორი არასამთავრობო ორგანიზაცია და ყველა ეს ერთობლივი კოალიციური ძალისხმევა მიმართული იყო იქითკენ, რომ გურიაში ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა მომხდარიყო და შექმნილიყო სტრატეგიული გეგმები. Აღნიშნულ საკითხს კომპლექსურად უყურებს ზურაბ ნასარაია, რომელიც გურიის რეგიონის ყოფილი რწმუნებულია. ტურიზმის შესაძლებლობებსა და გამოწვევებში ღრმად არის ჩახედული და ამჟამად პროექტ გურიის ტურისტული ბრენდის შექმნის ექსპერტთა ჯგუფის ხელმძღვანელია. Ჩვენი ძირითადი ხედვა მაინც არის აგებული დიდ კონცეფციაზე, რომელიც ეფუძნება გურიის რეგიონის, როგორც მწვანე რეგიონის სტატუსის მინიჭებას. ამასთან დაკავშირებით რეგიონს გააჩნია ძალიან წინგადადგმული ნაბიჯები, ბევრი, მათ შორის ის, რომ დღეს თქვათ ლანჩხუთის ტერიტორიაზე არსებობს კოლხეთის ეროვნული პარკის დიდი ნაწილი. Plus ამას გვაქვს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დენდროლოგიური პარკი, რომელიც ერთ-ერთი მსოფლიოში შეიძლება ითქვას საუკეთესო პარკია, არსებობს მუსიკალური პარკი, არსებობს წვერმაღალას პარკი, რომელიც ამდიდრებს კიდევ უფრო ამ სივრცეს და ამას ემატება ახალი პროექტი, რომელიც ახლა ალბათ რამოდენიმე კვირეებში უკვე პარლამენტი განიხილავს ამასთან დაკავშირებით და დაემატება ჩოხატაური, უფრო სწორად ბახმარო გომისთის ეროვნული პარკიც, რაც კრავს რეგიონს, ესე იგი სამივე მუნიციპალიტეტში გვექნება დაცული ტერიტორიების სტატუსის მქონე უზარმაზარი პარკი. გურიას ტურისტულ რუკაზე მწვანე რეგიონის სტატუსით დამკვიდრების მართლაც დიდი შანსი აქვს. Ყველა სახის ანგარიში და სტატისტიკა აჩვენებს, რომ გურიაში ტურიზმის განვითარებას განსაკუთრებით დიდი მხარდამჭერი ევროკავშირის სახით ყავს, რომელიც ამ სფეროს წინსვლისთვის ფინანსურ სახსრებს არიშურებს. ლოგიკურია, რომ თუ ამას სახელმწიფოს რაციონალური პოლიტიკაც დაემატება, ტურიზმის სრულად განვითარებას რეგიონში ხელს არაფერი შეუშლის. Იმედი მაქვს, ჩემს მიერ შექმნილი მოლოდინი რეპორტაჟმა გაამართლა თქვენთვისაც და აქვე გეტყვით, რომ გურია წლების განმავლობაში იყო და რჩება ევროკავშირის ერთ-ერთ საპილოტო რეგიონად, რაც იმას ნიშნავს, რომ წლების განმავლობაში სწორედ ადგილზე განვითარებისთვის და ადგილზე ჩირის, ჩაის თუ სხვა ადგილობრივი პროდუქციის წარმოებისთვის გურული უნიკალური სახლების და ეზოების ტერიტორიებზე ტურისტული ობიექტების შესაქმნელად არაერთი პროექტი დაფინანსებულა. Თამთა დოვლიძე სტუმართან ერთად ჩემზე უკეთ მოგითხრობთ გურიაში აგროტურიზმის თავისებურებებზე და მათ შორის პრობლემების შესახებ, რაზეც მან უკვე ანონსი გააკეთა. Თამთა გისმენთ. Ეხა ევროკავშირი უკვე მრავალი წელია ძალიან ინტენსიურად არის ჩართული გურიაში ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, განსაკუთრებით აგროტურიზმის მიმართულებით. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან ღრმად ხართ თქვენ ამ საკითხში ჩახედული, ზოგადად ტურიზმის და ასევე აგროტურიზმის მიმართულებით, თუმცა იქამდე საუბარი რომ დავიწყოთ რეპორტაჟიდან გამომდინარე, რამდენად ეთანხმებით ზოგადად აი იმ პრობლემებს, რომელიც წარმოჩენილი იყო რესპონდენტების მხრიდან ჩვენს რეპორტაჟში და ხომ არ დაამატებდით რამე ზოგადად რა ტიპის პრობლემები და ასევე ძლიერი მხარეები და შესაძლებლობები არსებობს გურიაში ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით? მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ გურიის რეგიონისათვის ტურიზმი ეკონომიკის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებას წარმოადგენს და განვითარების პირობებში შესაძლებელია, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ძირითადი შემოსავლის წყარო და დასაქმების წყარო სწორედ ტურიზმი იყოს. გურიის რეგიონისათვის ტურიზმის სხვადასხვა მიმართულებები აქვს და შესაბამისი განვითარება სჭირდება. მათ შორის აღსანიშნავი არის საზღვაო ტურიზმი, განვითარებული ინფრასტრუქტურით, რეკრეაციული და დასასვენებელი პარკებით, ეს არის სამთო ტურიზმი, გომისთვის და ბახმაროს კურორტებით და მათ შორის სივრცე, სადაც
Bolos lepsi განსაკუთრებით დაიწყო გააქტიურება სასოფლო და კულტურული ტურიზმის მიმართულებით საქმიანობა. Უნდა ითქვას, რომ დღეისათვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი უნდა გახდეს სწორედ ეს სასოფლო და კულტურული ტურიზმი, რადგანაც აქ დასაქმებული არის ადგილობრივი მცირე საოჯახო მეურნეობები. Bolo წლებში ერთ-ერთ მიმართულებას სოფლის მეურნეობის კუთხით, ეს არის აგროტურისტული მიმართულება და ჩვენი ინიციატივით სამი წლის წინ დაიწყო ახალი ტურისტული პროექტი ჩაის გზა სახელწოდებით, რომელიც ითვალისწინებს ადგილობრივი კულტურული, სასოფლო, კულინარიული, გასტრონომიული ტურიზმის განვითარებას. Ანუ ამ მიმართულებითაც საოჯახო მეურნეობებს აქვს შესაძლებლობა განავითარონ ჩაის წარმოება, მეღვინეობა, გახდნენ უფრო აქტიური გასტრონომიული ტურიზმის მიმართულებით. Რა თქმა უნდა, ეს საჭიროებები და პრობლემები, რომელზეც დღეს რესპონდენტები საუბრობდნენ, ის რეალობა არის, რომელიც ჩვენ ხვდება სოფლად ტურისტულ ლოკაციაზე მისულ სტუმარს. Მათ შორის კი საგზაო ინფრასტრუქტურა, წყლის საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანი არის და შესაბამისად იგივე თქვათ სამთავრობო სტრუქტურების მიერ უნდა მოხდეს მათი რეაბილიტაცია. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ უნდა მოახდინოს მასპინძელმა ლოკაციებმა, ესე ვთქვათ, ცოდნის დონის ზრდა, იგივე თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების გამოყენების შესახებ. უნდა შეძლონ ვთქვათ, სხვადასხვა გვერდების მომზადება სოციალურ ქსელში, რომელთა შეძლებენ თავიანთი მომსახურების თუ სერვისის მიწოდებას დაინტერესებული პირების მიმართ. დღეისათვის ოზურგეთში არ არის ვთქვათ ტურისტული კომპანია, რომელიც შეძლებდა ადგილობრივ დონეზე ვიზიტორების მიღებას და მათთვის მომსახურების შეთავაზებას. საჭირო არის იგივე ვთქვათ სტრატეგიული განვითარების გეგმა, რომელიც მომზადებული არის გურიის რეგიონისათვის. ამ პანდემიის შემდეგ საჭირო არის იქ სამოქმედო გეგმის ცვლილება და უკვე დღევანდელ რეალობასთან მორგებულად უკვე ახალი სამოქმედო გეგმის არსებობა, სადაც უკვე შეძლებს, რომ ყველა დაინტერესებული მხარე ტურისტული სექტორიდან, კერძო სექტორი, თვითმართულობა, იგივე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, დონორი, აი ამ სამოქმედო გეგმის შესრულებას და მის განხორციელებას. აი სწორედ ამ პროცესში ხედავ, რომ ერთის მხრივ საჭირო არის, რომ კერძო სექტორი იყოს უფრო აქტიური და დაინახოს საჭიროება, რა სჭირდება მათ განვითარებისათვის, და მეორეს მხრივ ეს წინადადებების სახით უნდა იქნეს მიწოდებული დონორების მიმართ, იგივე ევროკავშირის მხრიდან მიღებული დაფინანსებები მიდის და უნდა მიდიოდეს უფრო მეტად აქტიურად სწორედ ამ მიმართულებით. Ანუ როგორც თქვენ ამბობთ, ესე იგი სამუშაო არსებობს პრინციპში ყველა სექტორის მხრიდან, როგორც ხელისუფლების მხრიდან, ასევე ბიზნესის მხრიდან, ასევე იმ ადამიანების მხრიდანაც, ვისაც სურს ტურისტულ ბიზნესში წარმოდგენილი იყოს და იყოს წარმატებული, ვთქვათ. ეხლა სექტორებს შორის თანამშრომლობა, იგივე ვთქვათ, რომ ტურიზმის ადმინისტრაციის მხრიდან შესაძლებელი არის ინფორმაცია გურიის ტურისტული პოტენციალის შესახებ, თქვათ იგივე აეროპორტებში რო იქნეს გამოქვეყნებული და თქვათ ბილბორდების სახით გავრცელებული, შესაძლებელი არის სხვა უფრო მსხვილ მასშტაბებში, თქვათ ფორუმებზე, ფესტივალებზე, ადგილობრივი გურული ტურისტული ლოკაციების წარმომადგენლების მონაწილეობის მიღება, ასევე უფრო პოპულარულს გახდი და ბატონო, ცოტა უფრო ღრმად რომ შევეხოთ აი ამ ჩვენს ტურიზმში აგროტურიზმის მიმართულებას, ჩვენ ვახსენეთ ჩაის გზა, ვახსენეთ ეს მიმართულება, რომელსაც წარმატებით ანხორციელებ, თუმცა ზოგადად გურიის რეგიონისთვის რამდენად პერსპექტიულია აგროტურიზმი, თუნდაც იქიდან გავნერე ჩვენს სიუჟეტში ახსენა კიდეც ერთ-ერთმა რესპონდენტმა, რომ აი მწვანე გურია 10 სტატუსით დამკვიდრება გურიის საქართველოს ტურისტული კაზე საკმაოდ ცნობილია, მომგებიანი და შედარებით ყველაზე მორგებული არის გურიისთვის. აი აგროტურიზმზეც რო გითხრათ ერთ-ერთი სიტყვით. აგროტურისტული მიმართულება არის მნიშვნელოვანი. ეს მნიშვნელობა გამომდინარეობს იქედან, რომ დღეს მაგალითად გურიის რეგიონში 7 ჩაის გზის მასპინძელი ლოკაცია მოქმედებს. ამასთანავე არის გამართული ღვინის გზის მასპინძელი ლოკაციები. არის არაჩვეულებრივი გასტრონომიული ტურისტული ლოკაციები, რომლებმაც უკვე დაიწყეს მუშაობა სხვადასხვა დონორი, სახელმწიფო თუ პირადი ინვესტიციების განხორციელებით. ეს ზუსტად აგროტურისტული მიმართულება მნიშვნელოვანი არის იმითაც, რომ არ საჭიროებს რაღაც განსაკუთრებულ დიდ ინვესტიციებს და შესაძლებელი არის, რომ აი საკარმიდამო გარემოში ადამიანმა გემოვნებით მოახდინო ტერიტორიის მოწყობა. ამის შემდეგ უკვე საჭირო არის ის ცოდნა და გამოცდილება, რომელზეც ვისაუბრეთ, რომ მოახდინოს უკვე სტუმრების მიღება, მათი გამასპინძლება,
და რეკლამირება იმ ლოკაციებისა, რომელსაც ეს ადამიანი წარმოადგენს. კი ბატონო, დონორები ახსენეთ თქვენ და აუცილებლად უნდა გკითხოთ, რომ ევროკავშირი ძალიან მნიშვნელოვან და სოლიდურ როლზე გურიის რეგიონში ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ყველამ ვიცით, რომ უკვე არაერთი წელია მართლა ძალიან აქტიურად უჭერს მხარს ევროკავშირი, ხო, სხვადასხვა ტიპის პროექტებს, განსაკუთრებით ტურისტულ პროექტებს. როგორ ფიქრობთ, რამდენი მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ ამ ტიპის მხარდაჭერა ევროკავშირის მხრიდან და რამდენად შეცვალა და შეცვლის საბოლოოდ რეალობას ტურისტული თვალსაზრისით ევროკავშირის მხარდაჭერა ჩვენს რეგიონში? ევროკავშირის ერთ-ერთი პროექტი ამ ბოლო პერიოდში იყო ჩაის გზის რეაბილიტაცია სოფელ ბახვში. ბახვის ჩაი, სადაც 1 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია, ასფალტირება მოხდა, სადაც აი დღეს ყოველდღიურად ტურისტული ჯგუფები დადის აი ამ ადგილის მოსანახულებლად. ფაქტიურად ევროკავშირი გვაძლევს შესაძლებლობას ერთი მხრივ აი სწორედ ის საჭიროებები განხორციელდეს, რაც ინფრასტრუქტურის მიმართულებით არის, და მეორე მხრივ ევროკავშირთან ურთიერთობა, ეს არის უფრო მეტი თანამედროვე გამოცდილების მიღება, სტუმრების გამასპინძლების მიღების, ესე ვთქვა, ტურისტული ლოკაციების მოწყობის მიმართულებით. ეს ჩვენთვის, აი გურიის მაგალითზე შედარებით ახალია, ვიდრე ვთქვა იგივე აჭარის თუ სხვა რეგიონებში, სადაც უფრო დიდი ხნის სტუმრების მიღების გამოცდილება აქვს ტურისტული მიმართულებით. გურია მეხლა ბოლო პერიოდში დაიწყე და გავააქტიურდა. აი ამ პროცესში ზუსტად აი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ინფრასტრუქტურული პროექტები, საგანმანათლებლო პროექტები საშუალებას მოგცემს, რომ უფრო განვითარდეთ და ესე ვთქვათ, მომავალ წლებში უფრო მეტი ადამიანის დაინტერესებული ვიზიტორის მასპინძელი გახდეთ. გარდა სხვადასხვა ტიპის ფინანსური თუ სხვა სახის მხარდაჭერისა, პრინციპში საკვანძოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ვიზა ლიბერალიზაციაც, ხო, რომელზეც უკვე იყო ჩვენს გადაცემაში საუბარი, რამაც ფაქტიურად ძალიან მნიშვნელოვნად გაზარდა ტურისტების რაოდენობა, ხო, გურიაში. დიახ, ვიზა ლიბერალიზაციიდან ერთ-ერთი შედეგი ნამდვილად ეგ იყო, რომ გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა, მათ შორის აი ყოველდღიურად ჩვენს ასოციაციაში 20-მდე წევრი არის, რომლებიც ან ტურისტული ლოკაციების სხვადასხვა მიმართულებებს წარმოადგენს, ერთად სასოფლო და კულტურული მიმართულებით ტურიზმი. ყოველდღიურად მათთან უკვე, ესე ვთქვათ, არის სტაბილური მიმოსვლა, ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა, საფულის პერიოდში. აი ამ, ესე ვთქვათ, განვითარებისათვის ჩვენი ასოციაცია ივლისის თვეში ვატარებთ ტურიზმის ფესტივალს და შემდეგ აი ყოველკვირეულად ურეკის შეკვეთილის ტურისტულ ზონაში ასოციაციის წევრები მოახდენენ თავიანთი მომსახურების პოპულარიზაციას და პირად ესე ვთქვათ შეხვედრებს დაინტერესებულ ვიზიტორებთან. ჩვენ ვართ ძალიან კარგ პროცესში, პროცესშია სიუჟეტშიც ნახეთ წვანე გურიის მიმართულება, შავიზღვისპირა კურორტები და განვითარება, სამთო კურორტები და იქ ინფრასტრუქტურების მოწყობის ესე ვთქვათ პროცესები, რომელიც მიმდინარეობს. შემდეგი ხრივ აი თვითონ ოზურგეთის და გურიის ტერიტორიაზე სასოფლო და კულტურული ტურიზმი, ეს საკითხები ვითარდება. ამას და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში აი ყველა სექტორის აქტიური ჩართულობით შესაძლებელი იქნება უფრო მეტი, ესე ვთქვათ, ვიზიტორის მიღება. იგივე განთავსების საშუალებები, რომელზეც სიუჟეტში იყო საუბარი, რომელიც პრობლემური არის და რეალურად ხდება, ესე რომ ვთქვათ, აი ოზურგეთის სოფლებში ჩამოსული ტურისტი საღამოს განთავსებისათვის ისევ შავიზღვისპირეთის კურორტზე მიდის, რომ იქ დარჩეს, ანუ ეს დარჩენის ადგილების საჭიროებაც, რა თქმა უნდა, დღეს ჩვენი საჭიროების წინაშე. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ალეკო, რაც მთავარია, ძალიან მნიშვნელოვანი, რაც აღნიშნეს, სექტორებს შორის თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია და იმედია, რომ დროთა განმავლობაში და სწრაფად დაიხვეწება. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში, ჩვენ სტუდიაში ვსაუბრობდით გურიაში ტურიზმის განვითარებაზე და მის პოტენციალზე და ვსაუბრობდით ასოციაცია ჩაის გზის თავმჯდომარესთან, ბატონ ალეკო მამაშვილთან ერთად. თამთა, დიდი მადლობა. ყველაფერი ძალიან საინტერესო იყო და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრმა ადამიანმა ბევრი რამ გაიგო გურიის შესახებ, რომელიც ამ დრომდე შეიძლება არც კი იცოდა, მათ შორის ვარ მეც. შესაბამისად ფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში ან უახლოეს თვეებში შეიძლება თქვენი რეგიონის ერთ-ერთი სტუმარიც აღმოჩნდა, რაც აგროტურიზმისთვის ალბათ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანიც არ იყოს, თუმცა მინიმუმ ერთმანეთს მაინც შეხვდებით სტუდიის მიღმა.